გავარჯევათ მე. მე ვიცხებ. რატო იცხებ შენ? მითხრესო შენ დაიცხებო. და მე გოგო ვარ. მოკლედ მე ვარ ჯეკო რა და ეს არის. შენ რატო იცხებ? ვერ გავიგე. გოგო ვარ, თან პატარა ვარ. ანუ გამარჯობათ. მე ვარ ტასო გოცირიძე. ტასო გოცირიძე ნაერთ ქეთა ორბელაძე. გამარჯობათ. მე ვარ ქეთა ორბელაძე, ეს არის გიორგი ბარბაქაძე. და ჩვენ ვართ რედაქციაში სტუმრად, რომ რედაქციაში ოღონ ვინ არის არ ვიცი, მაგრამ რედაქციაში ვართ. ხო. ვართ რედაქციაში რედაქ სტუმრად ვართ რედაქციის მოკლედ. სტუმრად ვართ, რომ გავარკვიოთ რამდენად ვიცნობ ერთმანეთს. და გიორგი, და ქეთა. დავიწყეთ. აი, რის გამო ვჩხუბობდით ყველაზე მეტად? Ну, спортсмены არის, არ გუჩხუბია, ძალიან დიდი ხანი არის. არა, საერთოდ არ ჩხუბობთ ხოლმე და რატო არის ეგ? არა, არა, ხო, ანუ ჩხუბით ესე არასდროს, მაგრამ ადრე ალბათ რაღაც უნდა ასწრებდა იქ დაჯდომას და კომპიუტერს, ლეპტოპს. კომპიუტერთან ხო? ოფისში იყო ლეპტოპი ერთი და მან თამაშობდა. და გიორგი თამაშობდა ტანკ ონლაინს და შევდივარ ხოლმე ერთ თამაშობდი და ქეთა არ მოცდი და არაფერს მოკლედ და ეგ იყო და ეგ. კი. სერიალში რა დაჩხუბდით ეგ თუ გაქვს? მაგრამ უნდა გახსოვდეს. ხო, მანდაც იგივე ის იყო, ანუ კომპიუტერთან იყო მანდაც, დამსილავს დათმობის. დაძმური დათმობის საკითხი იყო, მოკლედ, ასე ვთქვათ, და ამაზე ჩუოდით. როდის დაიწყო სერიალი და რამდენი სეზონი ვითამაშეთ ჯამში? აჰა, კაი. გადავთვალოთ. დაიწყო 2011 წლის ნოემბერში. არა. 2000 ნოემბერში დაიწყო. არ დაიწყო ნოემბერში, სექტემბერში. არ დაიწყო ნოემბერში. სექტემბერში დაიწყო. 2011 წელს. სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი როდის? და გამოვიდა რამდენი სეზონი, რა ვიცი, რამდენი არის სულ? აღარ მახსოვს. და აღარ. 18. 18 სეზონი ვითამაშე. 18. 18 სეზონი? 18. რამდენი წელია 18 სეზონი? ხო, კაი, არა, არა, უშვის. 10 წელი არის 18 სეზონი თორცდებ. მიდი. შემდეგ. ამე. ხო. აი ეს გავიარე. აჰა, თუ ყავდა ჯეკოს და ტასო შინაური ცხოველი ან ფრინველი? სკუბიდუ. ჰა, სკუბიდუ და მე მყავდა მარიკუნას ის რო იყო. ზაღლი რომ აჩუქა. კი, არა, მე რო ჩუქნიდი რა ერქო მაგდა. სკუბიდუ ეგ არის. ეგ იყო? კი, რომ მოწამლეს და მე რო ის სერია არის, იმაში აქციას რო ვატარებთ სახში. რო არ მიიღო მარიკუნამ ის? ხო, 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 მახსოვს. ახლა რამდენი წლის ვარ? ახლა გეტყვი. 16. სწორია. როდის მაქვს დაავადების დღე? აი ვამბობდი, რაღაცა შევრცხები. ამას დავდებ აქ მოიცა ეს. თებერვალია. თებერვალი არ არის. კაი, არ ვიცი. სირცხველი. ეხა მე. მე გულზე მომხვდ. რომელ სკოლაში დავდივარ? პირველ ექსპერიმენტულ სკოლაში. ყველაფერი რატო იცის? კაი, დამარტივი არის, რავი. რაზეც ალბ რეალურ ცხოვრებაში. ეგ იცი, გითხარი. კომპიუტერულ მეცნიერებას. არა, არა, არა. როგორ არა? ქეულები კომპიუტერულ მეცნიერებას. კომპიუტერს ვატარებ დროს. კომპიუტერ, ხო. არა. ბიზნესი. ხო, ხო, ბიზნესი. კაი, ამბა. კაჩა. ვინ ვარ ჰოროსკოპით? ო, ეგ რთული საკითხია. მინდი მიხვდი ახლა რამე. სასწორი? სასწორი არა. ახლოს ხარ თევზებთან. ქალ არა. სხვისის. მორიელი კი არა. არ ეჩხიბი ხო? რეალურ ცხოვრებაში თუ მყავს დედ მამიშვილები. კი. რამდენი? რამდენი არის ხო კითხვაში ახლა და რაღაცა მე მაიმუნა. რამდენი ხო იცი რომ რამდენი ხო არის? ხო, ну ვიცი, მაგრამ მაგას არ ეტყვი. კაი, არ ეტყვი. რამდენი შეყვარებული მყავდა სერიალში სახელები თუ გახსოვს? ესე იგი, მარიკუნა. მარიკუნა. კესო, მაგრამ კესო ანუ ხა გაჩუმდი. რაღაც მომენტში იყო მაინც. კესო და ის ფოლგოგო არ მახსოვს. რომ მოგწონდა. ლევანიკოს რო ყვავილები გააგზავნა. სიული. ა სიული ხო, მაგრამ ის მანამდე რო იყო ქერათმიანი. ეგ არ იყო შეყვარებული. ეგ კლასელი იყო, გვაზავა იყო. გვაზავა. გვაზავა. ერთი სიმღერა რომელსაც ტასო მღეროდა. ეგ უნდა გახსოვდეს. თან პირველივე სიმღერა. აი, ყველაზე მაგარი ვაფშე. მითხარი ნამიოკი რა. ნამიოკი რა უნდა იყოს? რა მე მითხარი ნამიოკი. აი, შე რო თამაშობდი კომპიუტერზე და მე რო გრძელი კაბა მეცვა და მაგრამ რო უბერული. აუ, რაღაც კეითფერი იყო? არა. მაილს აირუს. არა. მაშინ არ ვიცი. Best time of my life is ანუ
არ მითქვამს ახლა თლიანად სათაური მაგ სიმღერის, მაგრამ ეგ სიმღერა არის, სადაც ანუ მაგას ვერ დავიმახსოვრებდი და რა. ანუ უნდა დაგემახსოვრები ნიტეში. რატო? ვიტო. რო აქ რომ მოსულიყავით რედაქციაში გვეკითხავთ ერთმანეთზე. And I have the best time of my life. რაღაც ეგენი იყო. I never feel so. ხო. ეგ ვის ხო ვარა. ხო და მოკლედ ეგ იყო ჩემი პირველი სიმღერა. ჩემს ეხა მოურჩივსო გავიგეთ აღარ მინდა. ეგ იყო და ეგ. გავიხსენოთ პირველი ეპიზოდი, სადაც ერთად თამაშობდით და სად დაოდის გამოჩნდით პირველად ერთად. პირველად ერთად. პირველ სერიაში. გამოჩნდით პირველ სერიაში, კი. პირველი სერია იყო, როდესაც ნინას და ტათოს ჰქონდათ სკოლის ბანკეტის, ხო? არა, კლასელების შეკრება ჰქონდათ. და მე და გიორგი პირველად გამოვშით მან და ეგ იყო ჩემი ცოლის დაქალების პირველი სეზონის პირველი სერია. რის გამო და როგორ გჭირდნენ გაიხსენე ორი ეპიზოდი. როგორ მახსოვს, პირველი სეზონი იყო და შენი თამაშე შენს მეგობრებთან ერთად იმაში იყავი წასული, რა ქვია იმას. პირველი სეზონი? ხო, ხო, აი ველოსიპედი რომ მოიგე მერე, რაღაც ბილეთი რომ გააკეთე მაგარი. რო დაიწყე. პირველი სეზონი? კი, პირველი სეზონი იყო. და ძალიან გეჩხუბა мама ჩვენი. აა, ტოტალიზატორში. ხო, სახელი ვერ გავხსენე ტოტალიზატორში. ეგ ვიღაც ლევანი კომერ წამიყვა რა მაგრამ თუ ვიღაც ლევანი პირველ სეზონში სად იყო ლევანი ხო ხო მე წავიყვა რა აღარ ვიცი ხო კაი მაშინ რა რა იყო კიდე რავი არ ვჩიდნენ ხოლმე უყვარდი პირიქით აკე ჩავკეთე მანანა მანანა პირველ სეზონში აკე ჩავკეთე მაგარი ის მოვაწყე ჩიფსები ისა მუთმინმი და ეგ ძალიან კაი იყო მანანა ჩაკეტვა კაი იყო აკე ვშიდით ჩვენ მშობლებს და აკე ვშიდით ბებიებს ჩვენ ვიყავით დომინანტები მაგას ეკითხე რა ერქვა ჩვენს პირველ ძიძას? ტაზო. ტაზოსთან ერთად ძალიან კარგად ერთობოდით, იმიტომ რომ ძალიან კარგად, ძალიან კარგი გამოცდილება აქვს ბავშვებთან. შეუძლია ძალიან ბევრი ამის ლაპარაკი, შეუძლია რომ გაგვართოსან, ჩვენს ვართობდით, ну ჩვენს არ ვიყავით მუდო ბავშვები და ეგ იყო და რავი. ძალიან კარგი. ძალიან კაი პიროვნება არის პირადად. როგორც კი გავიგებდით, რომ აი გიორგი საერთოდ გვიწევდა გადაღებაზე, ანუ სცენას რო წავიკითხავთ სანამ მივიდოდი, აი გიორგის წერდიან უნეკავდი რომ ეს გიორგისთან ერთად რაღაც ეგეთი იყავით. ძალიან ბევრ ჩაებს და რაღაცებს გვაძლევ და ძალიან კარგს, რასაც ცხოვრებაში მართლა გამოიყენებს, თუნდაც დასრული ადამიანი. ნამდვილად. რამდენი ძიძა გამოიცვალეთ? ძიძა 2. თაზო და ირა არ გამოიცვალეთ და 2 გამოდის. ა, მაშინ 1, კაი, თაზო. ხო. მე და თაზო. 2. თაზო გიორგი კალანდარიშვილი. ხო? დიახ. კალანდა. გიყვარხარ. მოკითხო ჩვენ. მიდი, ეხა შე. რამდენ წლის იყო ჯეკო პირველად რომ გამოჩნდა სერიალში? 9. კი. ხო და 10-ის ხდებოდი, მართალი ხარ. ო, ეს კითხვა მე საინტერესო, იმიტომ რომ არ მახსოვს. მოიცა მე 2 დამჩა, შენ რამდენი დაგჩა? თუ აა, ვუკანდებ. ხო. რამდენი იყო ჩემი პირველი ჰონორარი, ანუ ტასოს კონცერტი რო გააკეთე, გახსოვს? პირველი. კი. და რაში დავხარჯეთ? ხო, ხურცულავასთან ერთად იყო. აა, ხო, ხურცულავასთან ერთად. ხურცულავასთან ერთად. მე დაიხსენე კარგად. არ ვიცი რა. პირველი კონცერტი იყო ნელიკოს ხარდასახამდან. ხარდაჭერისთვის კონცერტი. სადაც შევაგროვეთ მისი სამკურნალო ფული. და უმკურნალეთ, ხო? უმკურნალეთ. კაი. ფოტოში. ზაგებით. კაი, მიდი. კაი. რამდენი დედამშვილი ყავთ კიდე ჯეკოს და ტასოს? ჩამოთვალე სახელები. ნოდო, კატო, დათუნა, სალომე, სალომე. სალომე, ცოტა ობოლი ბავშვი. ცოტა, ცოტა ჩვენკენ. ცოტა ჩემიანი ვერ. თავიდან ძალიან ბევრი შეცვლა ხდებოდა, იმიტომ რომ არა, ერთხელ შეცვალეს თუ ორჯერ? ორჯერ შეცვალეს. უკვე. ხო, თავიდან იყვნენ ძალიან საყვარლები. კი, მაგრამ ძალიან ხშირად ტიროდნენ, რის შემდეგაც მოუწიათ ბევრჯერ შეცვლა. ხო. არა, დემედაის არ ტიროდა, დემედა მეორე ნინა. ნინა ცოტა არ ტიროდა ხოლმე, ნინა კარგად იქცეოდა. მოი, ვიზა მეულები აღარ მოსოს. ნინა ძალიან კარგად იქცეოდა. კი, კი. მოკლედ ხო. დაჩიც ან ცოტა ან ბიჭისთვის კარგად იქცეოდა. დაჩი იყო მაუგლი. მაუგლი იყო. თქვენთან იყო სერიალში მაუგლი დაჩი. დიახ. ადამიანის სახით. ადამიანის სახით და აღო მაუგლი არის. იგივე არის მაუგლი. ბაიმე. როგორ ვაბრაზებდით მან არ ბევოს? აი ეს პირველი ის ლეგენდა მომენტი. ესე იგი, კეტავდით. კეტავდით. კიდე ეს ჩაქჩვირდით. აი, კეტავდით სამზარეულოში. შეკიდე ის არ გამოუცხადე, რა ქვია.
სასამართლოს მანანებებს გამოუცხადე, მე რა გამოუცხადე? სასამართლოს ბოიკოტი გამოუცხადე მანანებებს, ბოიკოტი გამოსცენდა. სასამართლოს შემქონდა განაჩენი ბებოზე, იმიტომ რომ ფსიქიურად და მორალურად ძალადობდა ჩემზე. ვიდრე რა იყო? მეტი არა. მაგრამ რა მეტი არა, ეს ორი იყო, აი დავით. ხო, მაგრამ როგორც ოჯახის წევრი, რა თქმა უნდა, ჯეკო მაგას არ იდავდა ალბათ. მიდი მე შეიძლება გითხარ. ალბათ არისო. კარგი. სად დავიმალეთ თუ გახსოს, მთელი ოჯახი რომ გვეძებდა. დიახ, რა თქმა უნდა, მაგას რა დამოუწყე. ეს იყო პუფი. კი. აი ეს მგვალი პუფი იდგა ჩვენს ოთახში, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ერთი ორი სეზონი მაინც. ამის მიზეზი არ მახსოვს, რატო დავიმალეთ? აა, იმიტომ რომ გვაწყენიეს თუ რაღაც. რაღაც საჩუქრის ჩუქებაზე იყო, მგონი ძალიან დიდი პროტესტი. ახალი წლის? ახალი წელი იყო, მახსოვს. ახალი წელი იყო, თორცდები. მერე? არ მახსოვს. მოკლედ პუფი დავიმალეთ, კი. პუფი დავიმალეთ. Ну, кай хани არ გამოდიოდით და მერე გამოვედით. დიახ, და მე ჩავახუტრენ და დადაკოცნეს და ეგ დასჯა არის. გავლეს და რა ვიცი. ანუ რაღაც ალბათ ცოტა გულთან მიიტანეს მართლა. ხო, ну, а, ხო, ყურადღებას არ გვაქცევდნენ და მაგიტო, რომ მაგიტო დავიმალეთ, რომ ის იყო, რა ქვია. სისფრელის. არა, ეგ იყო მართლა, ყურადღების გამო. ყურადღებას არ გვაქცევდნენ. ყურადღების გამო იყო. როგორც გიორგი ამბობს. მე ეგრე მახსოვს. მორჩა, დავასრულეთ ჩვენი კითხვები. და გავარკვიეთ, რომ კარგად ვიცნობთ, რა გინდა? საკმაოდ კარგად ვიცნობთ. კი, სერიალშიც კარგად გვახსოვს ყველაფერი. კი. და ბოლოს როდის გაქვს დაბადების დღე, გიორგი? გამიმთხოვეთ. 15 ნოემბერს. ნუ რა გამოდი, თებერვალი ნოემბერი. თებერვალი და ნოემბერი რა მარ გაყვა შენთვის ეგა? კაი, ხო ბოდი. ძალიან სახალისოც გავატარეთ ეს თრო. და ისა ორივე ვიქცავდით, რავი. ერთნაირად რა, ერთმანეთის გამიიღებდით ხოლმე ესე რაღაც ენერგიას დადებით და სულ დავრბოდით, რავი. არაზუსტად არ ხომ ის მომენტი. სულ ცალკავდით მოკლედ რა, მაგრამ ძალიან დადებითად ცალკავდით, ანუ არავის არ უშლიდით ხელს თავის საქმეში, თუ უშლიდით, ნუ ისინიც საპასუხოდ რავი, კარგად გეცნობთ, ხო, რჩევით გაძლევდნენ, რომ ესე არ მოიხსნა და რაღაც ბავშვო არ შეიძლება და რაღაც. ძალიან თოდეგა საკმაოდ. ერთი დიდი ოჯახი ვიყავით და რავი, იქნებით ალბათ რა. იქნებით რა, ნუ სულ ეგრე იქნება, ჩემი აზრით. კი. ანუ არც არ ქონია ის მომენტი, რომ რაღაც ჩვენ ცელკობას ხელი შეეშალა. ანუ ცელკობას პლუს საქმე, ანუ სულ ეგრე ვიყავით და ეგრე გავაგრძელებთ ალბათ. რა თქმა უნდა. ძალიან ძალიან მოგვინატრა. აი ხა რომ ამაკ ეს მიკროფონის დამაგრების მომენტი რომ იყო რაღაც გიორგის შეეუბნებოდი რომ კი კაბელი დაიმალე არ გამო, იმიტომ მეგონა რომ აი სერიალში ხوار უნდა ჩანდეს არც ერთი ტრილმანი ამ მიკროფონის და ეხაც მეგონა რომ მე სრო ჩანს რაღაც ეგეთი მეყავი მე გამახსენდა. რამდენი ჯერ გამოჩენილა? კი. ძალიან ჯერ გამოჩენილა. ხო და ძალიან მენატრება სიტუაცია. ხალხი ადამიანები. უფრო ხალხი რა, მაინც. ხალხი ქმნის სიტუაციას და ეს ენერგიას რა. რა თქმა უნდა. კარგი იყო. ოჩო. დაბადებით დღეს დავიმართე. როდის არ იყო კაი? ჩვენი შეხვედრა როდის არ იყო კაი? ეგეც არის კი. დახვამდის მეგობრებო. დაგემშვიდობებით. შემდეგ შეხვედრამდე.